წვრილია ბიჭო, გამარჯობა ქალბატონო, რა ღირს ეს? კაი, გაჩენ, ჩამოვაცი. გამარჯობა, შეყვარებულს ვეძებთ აი გულს, აი რომ მირჩიოთ. მე შეყვარებულს ვეძებ ქალბატონო და რომ მირჩიოთ ვინმე შეყვარებულს ეძებ. რამე სხვა გვირჩიეთ ქალბატონო. წიტები ზაალამაზია. წიტები, იგი ნაშები ხო არ რა ნაშები, აუ, მაი მერეა რომ დაკერავ მერეა. ნორმალური ხარ და უბნები ამაზე მაგას ეზოში დავგლიჯავდი მეზობელს. გლიჯავდი დებილი ხარ, ისმის ხო გაჩენდი. მომისმინე ახლა ამ ყვავილებს უნდა შევურიგე თათულის. ხო. და ჭკვიანად მე იქ შენი იმედი მაქვს გაწევე. უნდა შევურიგე. კი, შევურიგე, უნდა კინა. დღეს ვალენტინობაა და გთხოვ დღეს არ ვიჩქუდოთ რა. იმიტომ ხო იცი ძალიან მიყვარხარ და წინა შენ რიგდით? რიგდებით ერთი წუთით უღვაცლი შევრიგდები. მე კოფი არ მომიწია, მოგისვამ თათული რა ცოტა. მოგიწია ერთი წამი ძალიან ჩემი აგერ არ კაი, მიაქცევ. შენი მაინც გაცივებულად თათული. აუ ის ვინ არ რა. ისე რა მოგეწონა ჩემში ყველაზე მეტ? აუ ძალიან ბევრი რამე ესე როგორ გითხრა რა ეს. ერთი მითხარი მე. მამაშენი. რა მამაშენი? ხელფასი აქვს მაგარი და მამაშენი მოწონს მაგ. რა მართლა აბა შენში რა უნდა მეწონს ახლა მამაშენს უმუღამებ. გუშინ არ მითხარი მამის რა ხელფასები აქვს ხო? ჩემამდე აა ჩემი. ჩემამდე ვინმე გოგო გყოლია? არა, რა თქმა უნდა, არა, ერთადერთი გოგო ხარ ჩემ ცხოვრებაში. მართლა უხერხულა? მართლა, მართლა, ერთადერთი გოგო ხარ მის ცხოვრებაში. მანამდე ხდათ ბიჭები ყავდა. რა ბიჭები მყავდა, ნორმალური ხარ ბიჭო ხარ. რა ჩვენ მეზობელ ბექას არ წერდი შენ. მაკაცია, ჩემი შტერი ხარ შენ. ის მაკაცურად, მეორე არა მაკაც. ისე ხანდახან მე კი მეჩალიჩებო. რას გეჩალიჩებო? ხო არ მიაქცევ ყურადღება რა, ბავშვობიდან ესეთი ბავშვობის. ო, ჩვენ ტრუსიკის მაკაცები ვართ მე და ლევანი. ტრუსიკის სიცხვილია რეებს ლაპარაკობ. ახლა ჩემი ტრუსიკი აცვლია. აუ ბიჭო გაჩერე. რა პერ ახლა თეთრი კანტია, კელვინ კლაინი, ჩემი ტრუსიკი. მე აბა მე არ მაცვია და ვის აცვია ჩემი ტრუსიკი? არ მაცვია შენ ნორმალური ხარ. დათოს აცვია, დათო ჩემი ტრუსიკი გაიძრე. ბიჭო, ლევან, პირველ ნახვაზე კოცნა შეიძლება რომ არა, რევს მე გითხები ბიჭო, ერთი წუთი არ კაი, მაშინ ხვალე შევხვდეთ და ვიკოცნაოთ, აბა დღეს რა აზრი აქვს ვეკოცნაოთ, გაჩერდი ერთი წუთი, ბიჭო, ხვალ გამყვები დაქალეხება და მარტო ხომ არ ვიკოცნავ. გუშინ რო ვიკოცნავეთ ისე. ვიკოცნავეთ ბიჭო, შტერი ხარ, რევს ლაპარაკობ. მართლა ლევან. არა, ხუმრობს ხოლმე არ მოусმინო რა. აღარ დაგინახო. აუ ბიჭო, დებილი ხარ. ლევანი კოცნი, მე კოცნიდი ლევანი. შენი ქალია, დებილი ხარ მართლა. აბა რას?